11 თვის სულთნად აღიარებული მარხვის, ანუ რამადანის დაწყებამდე რამდენიმე დღე დარჩა. ისლამის წმინდა წიგნში, ყურანში ნათქვამია, რომ მარხვა სავალდებულოა ყველა მუსლიმისთვის. რამადანი მუსლიმთა თვის გამოცდის, უდიდესი ნებისყოფისა და ვნებებზე გამარჯვების პერიოდია. მარხვის თვეში მუსლიმებისთვის მნიშვნელოვანია ღვთისმსახურება, ქველმოქმედება, გაჭირვებულების დახმარება და ბახშამზე, ანუ იფტარზე მიპატიჟება. განთიადიდან მზის ჩასვლამდე მუსლიმები სულის განწმენდის მიზნით უარს ამბობენ საკვებისა და სასმელის მიღებასა და ნებისმიერ ხორციელ სიამოვნებაზე. გარდა ამისა, მუსლიმებს ამ თვეში მოუწოდებენ წაიკითხონ ყურანი, ილოცონ და განახორციელონ ქველმოქმედება. თვის ბოლოს კი 3 დღის მანძილზე ხდება რამადანის დასრულების აღნიშვნა. ამ თვის მანძილზე მარხვის ლოცვისა და ქველმოქმედების საშუალებით მუსლიმებს შეუძლიათ გაიღრმავონ რწმენა და გააძლიერონ კავშირი ალლაჰთან. Əziz və hörmətli Müsəlman bacı və qardaşlar, ჩემო ძვირფასო მუსლიმო დებო და ძმებო, როგორც იცით, რამაზანის დაწყებამდე ცოტა დროა დარჩენილი. გილოცავთ ყველას. იმედია ყველა ვიმარხულებთ და ღმერთს ჩვენი ცოდვების მიტევებას ვთხოვთ. მოგეხსენებათ, რამაზანის თვე მთვარის გამოჩენაზეა დამოკიდებული და ის შესაძლოა 1 ან 2 მარტს დაიწყოს. hər biriniz üçün Ramazan ayının gəlişi mübarək olsun. რამადანი ისლამური კალენდრის მე-9 თვეა და მუსლიმებისთვის წლის ყველაზე წმინდა თვედ ითვლება. ისლამის მკვლევარები აღნიშნავენ, რომ ადამიანი, რომელიც მარხულობს ამ თვეში და ღმერთს თხოვს ცოდვების მიტევებას, ხდება ისეთივე უდანაშაულო და უმციკლო, როგორც ახალდაბადებული ბავშვი. სიტყვა რამადანი არაბულად ნიშნავს წვას. ყურანის მიხედვით, სწორედ მარხვით იწყება ცოდვების მიტევება და ბოროტი ძალების განადგურება.